საქართველოს და საფრანგეთის შორის ურთიერთობა ახალ ეტაპზე გადადის კონკრეტულ სფეროებში თანამშრომლობის გასაძლიერებლად შექმნილია დიალოგის ფორმატი, რომელიც ცნობილი ქართველი ემიგრანტის სახელობის იქნება. ეს არის დიმიტრი ამილახვრის სახელობის ქართულ-ფრანგული დიალოგი, რომლის შექმნა დღეს პარიზში საქართველოს და საფრანგეთის პრეზიდენტებმა დეკლარაციის ხელმოწერით დაადასტურეს. ცერემონიამდე სალომე ზურაბიშვილი-მაკრონის შეხვდა, რა დროსაც საქართველოს პრეზიდენტმა ფრანგი კოლეგისგან რამდენიმე მნიშვნელოვანი და მკაფიო გზავნილი მიიღო. ქვეყანა, რომლის შუამავლობით 11 წლის წინ რუსეთ-საქართველოს შორის ცეცხლის შეწყვეტის 5 პუნქტიან შეთანხმებას მოეწარა ხელი, საქართველოს სრულ მხარდაჭერას უცხადებს და მოსკოვს მოუწოდებს შეასრულოს 2008 წელს ნაკისრი ვალდებულებები. ასევე დაუშვას ევროკავშირის მისია ოკუპირებულ რეგიონებში. რუსეთის მიმართ დღეს მაკრონის ტონი განსაკუთრებით მწვავე იყო. ანა ბროლაძე პარიზიდან. ევროკავშირი განსაკუთრებულ პატივცემს საქართველოს და ეს გამოიხატება საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო გადაადგილების მიცემის გადაწყვეტილებაზე. განსაკუთრებული მადლობა ქართულ სამხედროებს აფრიკის მისიაში მონაწილეობისთვის. მადლობა საქართველოს პრეზიდენტს, რომ მან დასაბრუნებლად უკვე პრეზიდენტის რანგში პირველ ქვეყნად აირჩია საფრანგეთი. მადლობა ასევე სალომე ზურაბიშვილს საქართველოში დაპატიჟებისთვის და კიდევ ერთხელ მოწოდება რუსეთს შეასრულოს 2008 წელს ნაკისრი ვალდებულება, ბორდერიზაცია არ ჯდება არაფერში და ამას საფრანგეთი არ შეეგუება. ასეთი იყო საფრანგეთის პრეზიდენტის მაკრონის განცხადებები ქართულ კოლეგასთან სალომე ზურაბიშვილთან დახურულ კარს მიღმა შეხვედრის დასრულების შემდეგ. მაკრონმა თქვა, რომ აუცილებელია ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის გაღრმავება და ამას უზრუნველყოფს სწორედ დღეს ხელმოწერილი დიმიტრი ამილახვრის სახელობის სპეციალური ხელშეკრულება, რომელიც ორი ქვეყნის ურთიერთობას თვისობრივად ახალ ეტაპზე გადაიყვანს და ძალიან ბევრი მიმართულებით გააღრმავებს საფრანგეთსა და საქართველოს შორის არსებულ ურთიერთობებს. სალომე ზურაბიშვილმა დღეს პარიზში გამართული შეხვედრა და ზოგადად საფრანგეთში ვიზიტი შეადარა სახლში დაბრუნება. საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, რომ მას ყოველთვის ჰქონდა სურვილი ყოფილიყო ხიდი ევროპასა და საქართველოს შორის. მას ახლა უკვე პრეზიდენტის რანგში ეს შესაძლებლობა აქვს. რა პოლიტიკური განცხადებები გაკეთდა საფრანგეთში საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტის ბოლო შეხვედრის განმავლობაში, ამას ჩვენი რეპორტაჟიდან შეიტყობთ. საქართველოს პრეზიდენტს ელისეს სასახლეში საპატიო ყარაულით დახვდნენ. სალომე ზურაბიშვილს ფრანგი კოლეგა სასახლესთან შეხვდა. ამის შემდეგ კი ორი ქვეყნის პირველ პირებს შორის პირისპირ შეხვედრა დაიწყო. დახურული შეხვედრის შემდეგ მედიისთვის გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე ორი ქვეყნის პრეზიდენტებმა რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების ოკუპაციის შესახებ ისაუბრეს. საფრანგეთის პირველი პირის მთავარი გზავნილი დღეს პირველი არხის ჟურნალისტის მიერ დასმული შეკითხვის პასუხი იყო. რუსეთის მხრიდან ბორდერიზაცია ეწინააღმდეგება ყველაფერს და ჩვენ ამაზე არ გავჩუმდებით. ასეთია მაკრონის პოზიცია. საფრანგეთი ყოველთვის ახსენებს რუსეთს, რომ უფრო მეტი კონსტრუქციულობა გამოიჩინოს და დაუშვას ევროკავშირის მისიები საქართველოს სეპარატისტულ რეგიონებში. ჩვენ ამ მიმართულებით გავაგრძელებთ მუშაობას და ყოველთვის მოვუწოდებთ რუსეთს, რომ პატივისცეს ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებას, რომელსაც ხელი მოაწერა 2008 წელს. იმისთვის, რომ საფრანგეთი გახდეს შუამავალი რუსეთთან, უნდა იყოს მეორე მხარიდანაც თანხმობა ამ შუამავლობაზე, რაც არა ვარ დარწმუნებული, რომ დღეს არსებობდეს, მაგრამ მზადყოფნა საფრანგეთის, რომ არა მხოლოდ განცხადებებით, რასაც აკეთებს და მუდმივად იმეორებს, რომ ცნობს და მხოლოდ ჩვენ სუვერენობას და ტერიტორიალურ მთლიანობას ცნობს და სხვა არაფერს და გვეხმარება არ აღიარების პოლიტიკაში, განცხადების იქით ასევე არის მზადყოფნა, რომ ყველანაირად გაახსენოს რუსეთს თავისი ვალდებულებები იმ ფორმატში და იმ მომენტში, როცა ამისი საშუალება მიეცემა და რაც არის მათი გადასაწყვეტი და არჩევანი, მაგრამ ეს მზადყოფნა არსებობს და ეს გამიმეორა საფრანგეთის პრეზიდენტმა. სალომე ზურაბიშვილმა პრესკონფერენციაზე ვრცლად ისაუბრა საფრანგეთისა და საქართველოს განსაკუთრებულ ურთიერთობებზე. საფრანგეთი არ არის საქართველოსთვის ერთი რიგითი ევროპული ქვეყანა. საფრანგეთი წარმოადგენს სხვა რამეს, სიმბოლოა თავისუფლების, სუვერენობის, თავისუფლების, იმიტომ რომ საფრანგეთის მთავრობამ მიიღო საქართველოს მთავრობა, როცა საქართველო რუსეთს
მართლმა დაიპყრო. შემდეგ როცა სამწუხაროდ საქართველოს ემიგრაცია ბევრი წლის განმავლობაში საფრანგეთში დარჩა, საფრანგეთი ყოველთვის იყო ქვეყანა, რომელიც ბოლომდე იცავდა ქართულ ემიგრაციას და აძლევდა ყველა საშუალებას, რათა თავი ეგრძნოთ როგორც საკუთარ ქვეყანაში. მე ვარ ამის მაგალითი, რომ მივიღე ყველა საშუალება, თუნდაც ის, რომ დიპლომატიური კარიერა ბოლომდე მიმეყვანა ელჩის სტატუსამდე ისე, რომ არავის არასოდეს ქონია პრეტენზია, რომ ვიყავი ფრანგიც და ქართველიც ბოლომდე. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავება, კულტურული და ინფრასტრუქტურული პროექტები, თანამშრომლობა სამხედრო სფეროსა და კიბერუსაფრთხოების საკითხებში, ასევე განათლების სფეროში. ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ საკითხებისა, რომლის განხორციელებაზე ორი ქვეყნის ლიდერები შეთანხმდნენ. რაც შეეხება ჩვენს ურთიერთობას და კონტრაქტებს, ჩვენ საფრანგეთის განვითარების სააგენტოს მეშვეობით გსურს მრავალმნიშვნელოვან პროექტებს ჩავუყაროთ საფუძველი და განხორციელდეს ის საქართველოში. ეს იქნება მაგალითად ინფრასტრუქტურული საკითხები თუ სხვა საკითხები. გარდა ამისა, ჩვენ ვისაუბრეთ, რომ აუცილებელია თანამშრომლობა სამხედრო სფეროში, კიბერუსაფრთხოების სფეროში. მთავარია, რომ ეს თანამშრომლობა და კონტაქტები წარმატებით დავიწყეთ. მის განსახორციელებლად დრო დაგვჭირდება, ასევე უნდა ვიმუშაოთ სტრატეგიული თანამშრომლობის განვითარებისთვის, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია და ჩვენ ვიცით, რომ უნდა ვიმუშაოთ სამხედრო თვალსაზრისითაც. კიდევ ერთხელ მსურს მადლობა გადავუხადო ქართულ სამხედროებს, რომლებიც ჩვენს გვერდით არიან სამხრეთ აფრიკაში. კიბერუსაფრთხოების კუთხით კი გეგმებს დავსახავთ. ემანუელ მაკრონმა საქართველოში საპრეზიდენტო არჩევნებამდე გამართულ წინასაარჩევნო გარემოზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ პროცესებს აქტიურად აკვირდებოდა. მან სალომე ზურაბიშვილი კამპანიის დროს პოზიციების შენარჩუნებისთვის შეაქო და საფრანგეთში მისი დიპლომატიური კარიერაც გაიხსენა. ვიცი, რომ საკმაოდ რთული იყო წინასაარჩევნო კამპანია, მაგრამ თქვენ შესანიშნავად გაართვით თავი, არ შეგიცვლიათ თქვენი პოზიციები, ბრძანდებით ერთგული თქვენი ქვეყნის და გამოძრავებთ ევროპული ღირებულებები, რაც თამდევია თქვენს კარიერაში. გქონდათ არაჩვეულებრივი წარმატებული დიპლომატიური კარიერა საფრანგეთში, რომელიც ბევრს მეტყველებს იმ მეგობრობაზე, იმ დამოკიდებულებაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანასთან მიმართებით გაქვთ და რომელიც არსებობს ორ ქვეყანას შორის. ჟურნალისტების თანდასწრებით ემანუელ მაკრონმა და სალომე ზურაბიშვილმა ხელი დიმიტრი ამილახვრის სახელობის ფრანგულ-ქართული დიალოგის დეკლარაციას მოაწერეს. ახალ ფურცელს შლით ჩვენი ურთიერთობის ისტორიაში. სწორედ ამ სიტყვების წარმოთქმის შემდეგ მოაწერა ხელი დეკლარაციას საფრანგეთის პრეზიდენტმა. საფრანგეთის პრეზიდენტის განცხადებებს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის კიდევ ერთხელ დადასტურებას მნიშვნელოვან და მთავარ გზავნილად აფასებენ დეპუტატები თბილისში. ჩვენ ყავს მთავრობა და აღმასრულებელი გუნდი და ეხლა მას დაემატა ქალბატონი ზურაბიშვილიც, რომელიც კონკრეტულ დღის წესრიგს არ მიყვება. არ არის თანმიმდევრული, არა კონკრეტული ამოცანები ჩვენ პარტნიორებთან რას უნდა მიაღწიოს შემდეგ ნაბიჯზე და მე არის საყოველთაო კმაყოფილება იმითი, რომ საფრანგეთი კაი ქვეყანაა და ჩვენი მხარდამჭერია, ეს ასია, ეს კარგია, მადლობელები ვართ, მაგრამ ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი შემდგომი ნაბიჯების სტრატეგია და დღის წესრიგი, რომელიც სამთავრობას არ გააჩნია. გზავნილები საფრანგეთის მხრიდან, როგორც ერთ-ერთი უძლიერესი ევროპული სახელმწიფოს მხრიდან ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. საფრანგეთის მხარდაჭერა ჩვენ გჭირდება არა მხოლოდ ტერიტორიული მთლიანობის საკითხებში, არამედ გჭირდება სხვა თემებში, როგორიც არის ევროინტეგრაცია, როგორიც არის ნატოში ინტეგრაცია და ასე შემდეგ. და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ურთიერთობა, რომელიც ამ ვიზიტის შედეგად ჩამოყალიბდა, ამ მიმართულებით ჩვენ ქვეყანას ხელშეუწყობს და დაეხმარება. ემანუელ მაკრონმა ქართველი კოლეგისგან საქართველოში ოფიციალური მიწვევაც მიიღო. საფრანგეთის პრეზიდენტმა მზადყოფნა უკვე გამოთქვა, თუმცა თარიღი ჯერ უცნობია. საფრანგეთში სამდღიანი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ელისეს სასახლეში საქართველოს პრეზიდენტი დღეს პირველად არ მიუწვევიათ. გუშინ სალომე ზურაბიშვილის სასახლეში ქვეყნის პირველი ლედის ბრიჯიტ მაკრონის მიწვევით იმყოფებოდა. ელისეის სასახლეში ემანუელ მაკრონთან შეხვედრით დაასრულა სალომე ზურაბიშვილმა საფრანგეთში სამდღიანი სამუშაო ვიზიტი. ხვალ დილით უკვე ის გაემგზავრება გერმანიაში და ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ბერლინში შეხვდება გერმანიის პრეზიდენტს, მას უმასპინძლებს გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი და ისე როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, მისი ყველა ვიზიტისას აუცილებლად გათვალისწინებულია ქართულ დიასპორასთან, სტუდენტებთან და ემიგრანტებთან შეხვედრა და სწორედ ქართულ დიასპორასთან და სათვისტომოსთან შეხვედრით დაასრულებს ის უკვე 21 თებერვალს გერმანიაში ოფიციალურ ვიზიტს. ეს იყო ანა ბროლაძე, რომელიც საფრანგეთში საქართველოს პრეზიდენტის სამუშაო ვიზიტს აშუქებს.